მეგობრებო, ჩვენი შოუ გრძელდება. ყველაზე სასიამოვნო რაღაცით, რითაც შეიძლება რომ ჩვენი შოუ გაგრძელდეს, ქართულ ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა საყვარელი, ძალიან საყვარელი პატარა ბავშვის ვიდეო, რომელიც ახლა შეგვიძლია ვნახოთ. დავაჭამე. მე? ბოდი. მადლობა მაინც მითხრას. მადლობას მაინც არ მითხრა. მაგ მე ვაპატინებ ხო? არა. სულს არა. და რო აპატიო ხო კაი გოგო იქნები? არ ვაპატიებ. რატო? აბატო ტრა დედამის ნინიე იყდი არაზუს არ წამიყვა. ბოდიში რო გითხრას აპატიებ? აპატიებ. ანუ ბოდიშს ელოდები? დიახ. და შენ რო აპატიო ბოდიშის გარეშე? რატო უნდა ვაპატიო იმან და მომიყადოს ბოდიში და მე ვერ მოვხდი. არ მეთამაშება. აბა დედამის რატო უთხრა? ნინია ძაღლიან წამიყვანო. ბოდაკ მაგდოს ანდროს წამოიყვანს. ბოდაკ. ბოდაი უთხრა მერე და მე არ დამავიწყდება. არასოდეს ხო? ჩვენ ვერ ძებნეთ ეს ბავში, ბევრი ძებნა არ დაგჭირებია და მოუძებნეთ. ნინია ციმინდია ჩვენს შოუში. ნინია, მოგვიყევი, აბა ვინ არის ის გოგონა, რომელსაც შენ გაებუტე და არაპატიე თუ აპატიე? დაქვია იმას. სანდრა. სანდრა. და რა მოხდა? შენი ბრალი იყო თუ სანდრას ის ყველაფერი? სანდრას. პოლიტიკოსებს ვის იცნობ? სოფშოს. ვინს? სოსო ჯაჭვინას, ბიძინას. ო, სოსო ჯაჭვიანი შეგილია პაროდია გააკეთო, როგორ ლაპარაკობს აბა სოსო ჯაჭვიანი. აბა როგორ ლაპარაკობს? მე მინდის ჯაჭვიანს. ჩეთერმეთრე. ნუ პლიტე ფიჩმური. ოჭა, ძალიან მაგარია. ბიძინა ივანიშვილი შეგილია რომ გააჯავრო? აბა მიდი. ჰანე ნე. კიდეიცი? მიდი აბა. ანეკდოტი. ანეკდოტის, მიდი აბა. შენკამ კაჟი. კიდე სხვა პოლიტიკოსი იცი ვინმე? სოსო ჯაჭვიანი, ბიძინა, კიდე იცი ვინმე? არა, ნუ არა უშავს ეს რაც იცი, უკვე საკმარისია, მეტი აღარ არის საჭირო, დიპასო მშობლებო, ეყოფა ბავშვს. ეხა გადავიდეთ ძალიან მნიშვნელოვან ნაწილზე. შენ ვიცი რომ აი რა ვიცი, შენთან სამეგრელოში ალბათ ყველაზე კარგად ამბობ ლექსს და შეგიძლია გითხრა ლექსი? მიდი აბა. ცუდი და კარგიც. როგორ? ცუდი და კარგიც. ცუდი ლექსიც იცი და კარგიც? და რა განსხვავება ცუდ ლექსსა და კარგ ლექსს შორის? ჩემ ძმას დაწერილია. შენ ძმის დაწერილი ლექსია, ხო? მიდი აბა, ჯერ მოვისმინოთ შენი ძმის დაწერილი ლექსი. მიდი. გული მატკინე, ცემლი მატკინე, ამ სიყვარულის დედაც ვატირე. ო, იდეა რე, თუ დამთავრდა უკვე? დამთავრდა. რაზი არის ეს ლექსი? სიყვარულზე. აბა მოდი კარგი ლექსი გითხარი ხლა? მიდი. საქართველოში დაბრუნებას ვინც აგელოდა, მასთან მიქონდა ერთი მუჭა მიწა მარადის. შენ მუჭა მუჭა გაგიტანეს საქართველოდან, ქართულო მიწაო, ალბათ იმიტომ დაპატარავდი, ვარ საქართველოს გულდამწვარი. ჭირის უფალი, მის უსუნდგულო, მის მომავლით ფსულს გავიხარო. თუ საქართველო არ იქნება თავის უფალი, დემტრაქცეული და მინახოს თელისამ. ოჩა,
ასეთი იყო ჩვენი გაცემის ყველაზე პატარა სტუმარი ნინია ციმინტია. გავაცილოთ ჩვენი ძიპასი ნინია.